ასობით მილიონი შემოსავალი, ათასობით სამუშაო ადგილი და ჩამწკრივებული ვაგონები ჩინეთიდან. მთავრობის პირობა პირველი ჩინური ვაგონის ფონზე და რეალობა ერთი წლის თავზე. აგრო სტრატეგია უკვე დაწერა, ახლა სოფლის სტრატეგიას წერს მთავრობა. რას წერს და რა კეთდება? უფასო რჩევა, იაფის ესხი, კოოპერაციის ხელშეწყობა, ვინ მიიღო და რა მიიღო შედეგად? ჯანდაცვის ხარჯი რომ შემცირდეს, ოპერაციამდე არ უნდა მივიდეს საქმე, თუმცა როგორ გააკეთოს ეს ოჯახის ექიმმა, თუ კი 3300 პაციენტი ყავს გურიაში, 2700 კი ქართლში, აჩვენა აუდიტმა. ნახეთ შაბათს ბიზნეს კურიერში.